საღამო მშვიდობისა, ანდილა მშვიდობისა გააჩნია, როდის შეხედავთ აი ჩვენ დღევანდელ საუბარს. თემა გვაქვს ასეთი, სანამ თემა, ესე იგი, ჭრელი რადიოს წამყვანებიდან ამ შემთხვევაში დათო პაიჭაძე და მე, დათო დარჩიაშვილი ვიქნებით და გია ნოდია არის ჩვენი სტუმარი, სპიკერი, თემის ასე ვთქვათ გამშლელი და თემა არის ღალატი. რა ვიცი, ეს სიტყვა მე მგონი ქართველებს რო გვესმის ხშირად და სხვადასხვა ბრუნვაში თუ კონტექსტში ვიყენებთ, ისე შეიძლება ბევრი სხვა ასე ვთქვათ ენის მატარებელი ამ შემთხვევაში არ აკეთებდეს, თუმცა ვერ ვიტყვი ახლა ვთქვათ სხვაგან სადაც უჭირთ პოსტსაბჭოთა სივრცეში თუ სხვაგან, იქაც ალბათ ხშირია ამ სიტყვის ხმარება. ამ სიტყვას ბევრნაირი მნიშვნელობა აქვს, დღეს მასზე გვინდა ვისაუბროთ, რა კონტექსტში ჯობია ხმარება, რა კონტექსტში საერთოდ არაადეკვატურია ამ სიტყვის ხმარება, რა კონტექსტში შეიძლება არ არის მიზანშეწონილი ამ სიტყვის ხმარება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სიტყვა როგორც ვიცით ზოგჯერ კლავს. დათო, შენ უფრო ასე ვთქვათ ჩამოაყალიბე ჟურნალისტურად კითხვა გიას მიმართ და მერე ვისაუბროთ. როცა ღალატზე ვლაპარაკობთ, ამოდის მისი ამ სიტყვის და მისი შინაარსის რამდენიმე განზომილება. ერთი ეს არის მორალური განზომილება უწინარესად, მაგრამ როგორც კი მორალურ განზომილებას მოვიმარჯვებთ ამ სიტყვის მნიშვნელობის ჩასაწვდომად, ეგრევე მივადგებით რელატივიზმს, იმიტომ რომ ვიღაცისთვის შეიძლება იყოს მორალურად დასაძრახი, ვიღაცისთვის შეიძლება არ იყოს მორალურად დასაძრახი და ღალატი საერთოდ არ ეთქმოდეს იმას, რასაც ჩვენ ღალატად ვუხმობთ. ამიტომაც თუ ღალატზე ვლაპარაკობთ, ბუნებრივია ამ შემთხვევაში პირად ურთიერთობებს არ ვეხებით არანაირად და საქმე ეხება საჯარო სივრცეში გახმიანებულ ამ ტერმინს, როგორც გარკვეული ქმედების აღნიშნულს ან შემფასებელს ამ სიტყვით, ღალატით. ოღონდ საქმეც ის არის, რომ აქაც საინტერესოა აბსოლუტური მნიშვნელობით, ანუ მნიშვნელობით, რომელზეც ყველანი შევთანხმდებით, გამოდის თუ არა ამ სიტყვის ხმარება ჩვენში. ვარ თუ არა რაღაცა ისეთზე შეთანხმებული საყოველთაოდ, ან უდიდესწილად ეს საზოგადოება, რომ რაღაცა ქმედება შეგვიძლია ჩავთვალოთ ღალატად. ღალატი შეიძლება მონახოთ ჩემი აზრით უფრო იოლად ისტორიაში, გადახედო ისტორიულ მოვლენებს და იქ რაღაცას ქვია ღალატ, ყორღანაშვილი იყო მოღალატე სიტყვაზე და ამაზე ყველანი თანხმდებით დღეს. კამათი ამაზე არ არის. მაგრამ ყორღანაშვილის მერე გავიდა საუკუნეები. მე სულაც არ მეჩქარება ეხა ვიღაცა სასწრაფოდ მოღალატე უწოდოთ და ესე მარკა დავადოთ. არა, მე მინდა დავაყენო საკითხი ისე რომ რა ჭირს ამ სიტყვას? ხო არ გაცვთა ის, საერთოდ აზრი აქვს კი მის გამოყენებას, თუ კი გვინდა რომ ვინმე სხვა, ვინც ასე არ ფიქრობს, რომ ღალატთან გვაქვს საქმე, დავარწმუნოთ ვისიმე ღალატში. ეხლა მე არ მინდა ყველა შეკითხვა ერთდროულად ჩამოვყარო, რაც ამ ცნების გარშემო ჩნდება, უბრალოდ მოვნიშნავდი სამ ველს, ასე ვთქვათ, ამ სიტყვის საჯარო სივრცეში მოქმედების. ერთი ეს არის, რომ ჩვენ ვღალატობთ ქვეყანას, შეიძლება ვღალატო ქვეყანას, შეიძლება უღალატო ფიგურას, კონკრეტულ ადამიანს, პოლიტიკურ ლიდერს და შეიძლება უღალატო ინტერესებს. თუ კიდე რაღაც სხვა ღალატი გვეგულება საჯარო სივრცეში და პოლიტიკაში, მოდი ეგეც მოვნიშნოთ და ვთქვათ. და ასევე ეგრე ვილაპარაკოთ ნაწილობრივ მაინც, ანუ დროის ნაწილი ჩვენი გადაცემის და საუბრისა უпростоრად დავუთმოთ იმას, რამდენად შესაძლებელია საერთოდ შეთანხმება იმაზე, რომ ღალატი არსებობს თუნდაც საჯარო სივრცეში, თუნდაც პოლიტიკაში. გია. ჩემი ჯერია, მე უნდა განვმარტო, ხო, აი თქვა, ესეა. ხო, შენი აზრი გითხრა? ხო, გასაგებია. ხო, არ ვიცი როგორ დავიწყო ზუსტად. ერთი რომ, რითაც პირველმა დათომ დაიწყო, ასე ვთქვათ, რომ მისი დაკვირვება, რომ ჩვენ სიტყვა ღალატს უფრო ხშირად ვიყენებთ, ვიდრე სხვები. თქვათ, განსაკუთრებით, ვინც ეროვნულ მოძრაობას შევსწრები ვართ და მის გაშლას, ძალიან პოპულარული იყო, ხო, მაშინაც, თქვათ, მაშინ შემოვიდა აქტიურ ხმარებაში ეს სიტყვა, რომ აი ვიღაცები მოღალატეები არიან, ვიღაცებმა უღალატეს
თან ხშირად თუ სამშობლოს ღალატი და რომელიღაც პოლიტიკური ლიდერის ღალატი რაღაც თითქოს ერთმანეთს უიგივდებოდა. მაგრამ მე თან დათომ თქვა რომ აი შეიძლება სხვაგანაც ხშირად ხმარობენ ამ სიტყვას. აი გია ჩვენს მეზობლად სომხეთში ახლა თავარი სლოგანია. ხო, კი. ანუ სად შეიძლება რატომ არის რომ ზოგ საზოგადოებებში ალბათ უფრო ხშირად ხმარობენ ამ სიტყვას, ზოგ საზოგადოებებში უფრო ნაკლებად შედარებით, თუმცა ყველგან ხმარობენ და არ ამგონია რომ სადმე ეს სიტყვა სრულიად ასე ვთქვათ მარგინალიზებულია ან მივიწყებულია. ჩემი დაკვირვებით ყოველ შემთხვევაში ღალატის ცნება უფრო პოპულარულია და ხშირად გამოიყენება იქ, სადაც არის უფრო კოლექტივისტური კულტურა, ან სადაც ინდივიდი უფრო მეტად დანახულია როგორც რაღაც მთელის ნაწილი. ანუ ინდივიდს აღვიქვამთ, ცალკეულ ადამიანს აღვიქვამთ, რომ ის რაღაცის ნაწილია, ქვეყნის, ერის, მაგრამ შეიძლება სხვა რაღაცის, მაგალითად ამერიკაში ახლა ბოლო ხანებში ხშირად ვკითხულობ ამერიკის ბოლო ასე ვთქვათ პერიოდის მოვლენებზე, იქ თუ შავკანიანი ადამიანი ვთქვათ რაღაც უფრო კონსერვატულ აზრებს გამოთქვამს და არ ეთანხმება ვთქვათ აი Black Lives Matter და რაღაც ისეთ ანტირასისტულ მოძრაობებს, იმას რასის მოღალატეს უწოდებენ. შეიძლება ალბათ ფემინისტები ვიღაც ქალს, რომელიც ფემინისტურ აზრებს არ იზიარებს, ქესის მოღალატე დაუძახონ. დღეს შემხვდა white traitor, ანუ თეთრი მოღალატე, ეგეთი გამოთქმაც. თეთრი მოღალატე, ანუ თეთრების საქმეს რო ღალატობს? ალბათ ესეც შესაძლებელია. ოღონდ ვიღაცეები ცდილობენ ამის დანახვას დადებით კონოტაციაში, რომ აი თუ კი თეთრ სუპრიმასის მოღალატე, ეს კარგი გაგებით მოღალატე ესეც შეიძლება, ხო? მაგრამ ახალ სიტყვა მოღალატეს ამ ხმარობენ, აი ამ მაგალითს რო გავყვეთ. ანუ გულისხმობენ რომ თეთრი რო ხარ, ანუ თეთრი კანი რომ გაქვს, ეს რაღაცნაირად მოლოდინს მაინც ქმნის, რომ რაღაც თეთრების კოლექტიურ ინტერესს უნდა იცავდე და თუ არ იცავ, ესე იგი მოღალატე ხარ, როგორც ვიღაცის თვალში კარგი ტიპი ხარ ამის გამო და ვიღაცის თვალში ცუდი ხარ. ანუ რის თქმა მინდა რომ ჩვენ რა თქმა უნდა როგორც ინდივიდები არა ვართ იზოლირებული ინდივიდები და ვეკუთვნით რაღაც მთლიანობებს, მთელებს, რაც შეიძლება იყოს ერი, შეიძლება იყოს რასა, შეიძლება იყოს თუნდაც რელიგია, შეიძლება იყოს ასევე რაღაც პარტია, ან რაღაც გაერთიანება და მაგრამ აი ეს მთელები, რასაც ჩვენ ვეკუთვნით, ხო? როგორია ეს კუთვნილება უფრო სწორად? აი რას ნიშნავს კუთვნილება მთელისადმი? რას ნიშნავს ერის წევრობა ან რაღაც რასის წევრობა? შეიძლება ეს გავიგოთ, რომ ეს არის მოცემულობა, რომ დავიბადე ქართველად და უშუალოდ საქართველოში ეს ნიშნავს, რომ აპრიორი რაღაც ვალდებულება მაქვს, რომ ვიყო, თქვათ, ქართველი ნაციონალისტი ან ქართველი ერის ან პატრიოტი ან რაღაც ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა, რომ სიტყვას ავირჩევ და ოღონდ ანუ ვაკეთო რაღაცეები, რაც უნდა ქართველს ევალება რომ აკეთოს და რა თქმა უნდა ამ დროს ვიღაცამ უნდა განსაზღვროს, ხო, რა ევალება ამ ქართველს. იმიტომ რომ შეიძლება ქართველები ვერ შევთანხმდეთ იმაზე, ქართველებმა რა უნდა ვაკეთოთ. შეიძლება სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულებები ჰქონდეს ან სხვადასხვა ხედვები იმისა, რა უნდა აკეთოს ქართველმა, მაგრამ რაღაცნაირად იგულისხმება, რომ ეს ობიექტურად ვინც სიტყვა მოღალატეს ხშირად ხმარობს, მოდი ასე ვთქვათ, ამ ცნობიერების ამ ტიპში იგულისხმება, რომ ობიექტურად განსაზღვრულია ქართველმა რა აკეთოს, ან თუ რასის ღალატზე თუ ლაპარაკი რაღაც შავკანიანმა რა უნდა აკეთოს, ან როგორ უნდა დაიცვას შავკანიანთა რასის ინტერესები, ან თეთრკანიანთა რასის ინტერესები, ან ქალმა საქალეთის ინტერესები თუ ქალთა გენდერის ინტერესები, ეს რაღაც ობიექტურად განსაზღვრულია და თუ ამას მიყვები ამ ობიექტურად განსაზღვრულ შენი ჯგუფის ინტერესებს, მაშინ კარგი ხარ და თუ მოქმედებ
ამის საწინააღმდეგოდ, მაშინ მოღალატე ხარ. ანუ აი ამ ობიექტურად განსაზღვრულობას ქართული ინტერესის ამ შემთხვევაში, ну რახან ქართველები ვართ, ყველაზე ბუნებრივია რომ ეს გაგვახსენდეს. რაღაცნაირად ну ჯერთი აპრიორი მოცემული ვალდებულება გვაქვს, რომ ასე მოვიქცეთ, მაგრამ ამავე დროს ობიექტურად არის განსაზღვრული რა არის კარგი საქართველოსთვის და ამას არ უნდა გადავუხვიოთ. ეს რაღაც მორალური ვალდებულება და მისი შინაარსის მოცემულობა. ხო, მაგრამ ეს ყოველთვის ჩემში გარკვეულ პროტესტს იწვევდა, იმიტომ რომ სწორედ აი ეროვნული მოძრაობის პერიოდში დავიწყე ასე ვთქვათ ამ მორალურ და ამავე დროს პოლიტიკურ საკითხზე მეტად ფიქრი, რომ თავისთავად ეს ხომ ასე მოცემულობა არ არის, რომ რაკი შენ დაიბადე ვიღაცად, აქედან გამომდინარე ავტომატურად შენ რაღაც ვალდებულებები გაქვს და ის ვალდებულებები უნდა შეასრულო. მაგალითად მე არა ვარ ნამდვილად სერგო ორჯონიკიძის მომხრე, ფანი, ან იმ იდეოლოგიის ფანი, რომლის წარმომადგენელი იყო, მაგრამ რაღაცნაირად ყოველთვის მეხამუშებოდა, რომ ამბობდნენ, რომ სერგო ორჯონიკიძე არის საქართველოს მოღალატე. რატომ? იმიტომ რომ სერგო ორჯონიკიძე არასოდეს საქართველოს პატრიოტი არ ყოფილა. ანუ სერგო ორჯონიკიძე იყო ერთგული რაღაც მარქსისტული იდეოლოგიის, რომლისთვისაც სამშობლო არ არსებობს და სამშობლო ვთქვათ აპრიორი უაზრო ცნება. ასე რომ მას შეეძლო ეღალატა თავისი მარქსისტული იდეოლოგიისთვის. თუ ქართველი ნაციონალისტი გახდებოდა, ხო? ну ქართველი ნაციონალისტი გახდებოდა ან რაღაცა გახდებოდა სხვა არაკომუნისტი, მაშინ მე ჩემი გადმოსახედიდან ეს იქნებოდა საფუძველი, რომ მისთვის დაგვეძახა მოღალატე და ის რასაც აკეთებდა, ხო, ჩავთვალოთ, რომ ბევრი რამე საქართველოსთვის საზიანო გააკეთა, ამაზე მე ყოველ შემთხვევაში არ დავობ, მაგრამ ის ამას აკეთებდა მისი რწმენის შესაბამისად. მისთვის არ არსებობდა საქართველოს პოლიტიკურად ღირებული რაღაცა, ხო, რაღაც პროლეტარული ინტერნაციონალიზმი არსებობს როგორც იდეოლოგია, მუშებს, პროლეტარებს და მარქსისტებს სამშობლო არა აქვს და არ უნდა ქონდეთ და მასაც არ ქონდა და თქვა თანმიმდევრულად იქცეოდა ამ თვალსაზრისით. ასე რომ, დიახ. ხო. თქვენ ახსენეთ ობიექტურად განსაზღვრული ცნება და მინდა სწორედ თქვენ კითხოთ დათოსაც, იმიტომ რომ მე მაშინ სტუდენტი ვიყავი და ისეთი ჩამოყალიბებული ცნობიერება არ მქონია, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ ვიხსენებ 80-იანი წლების მიწურულს, 90 წელს, 91-საც, დანამდვილებით ზუსტად ვერ ვიხსენებ და ამიტომ თქვენ გეკითხებით. მაშინ, როდესაც მოახლოვდა პოლიტიკური თავისუფლება, მოახლოვდა პოლიტიკური დამოუკიდებლობა საქართველოსთან, ქართული საზოგადოება იყო თუ არა ჩამოყალიბებული საქართველოზე, როგორც თავისუფალი და დამოუკიდებელი ქვეყნის პროექტზე. მაშინ რაიმე შეთანხმების მსგავსი, როგორი ქვეყანა გვინდა ვიყოთ, როდესაც ვიქნებით თავისუფლები, არსებობდა თუ არა. შესაბამისად, კონტრაქტი უსიტყვო კონტრაქტი იქნება ეს თუ სიტყვიერი კონსტიტუციაში გამოხატული თუ რაღაცა სხვა დოკუმენტებში გამოხატული ქონდა თუ არა იმაზე რომ აი ამ პრინციპებს ვაფუძნებთ ახალგაზრდა და განახლებული თავისუფლების მქონე ქართულ სახელმწიფოს და ამ პრინციპებს უნდა ვუერთგულოთ. იმიტომ რომ თუ ღალატზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ მეტნაკლებად საფუძვლიანად, მაშინ ეს უნდა იყოს ღალატი იმისა, რაზეც საზოგადოება შეთანხმდა. არ ვამბობ ასე თუ ისე შეთანხმდა, არამედ შეთანხმდა, მაგრამ რაღაცაზე რომ შეთანხმდა, ის რაღაც უნდა არსებობდეს. და არსებობდა ეს თუ არა? ან დღეს არსებობს? ხო, მე არ ვიცი, მე მგონია რომ არ არსებობდა, მე პრინციპში დაგესახვევით იმაში, რომ უნდა იყოს რაღაცის ღალატზე ლაპარაკი არის აზრიანი და გამართლებული ის შემთხვევაში, თუ კი ეს ეხება ჩემს მიერ რაღაც, ფიცს, ან ჩემს მიერ რაღაც გამოცხადებულ ერთგულებას. ანუ თუ მე, სადაც სიტყვა ღალატი არის ალბათ ცალსახად გამართლებული, ვთქვათ,
აი ჯარში ომის დროს რომ ხარ ერთ მხარეს იბრძვი და რაღაც გადახვალ მეორე მხარეს ასე ვთქვათ. ხო, ან არ შეასრულებ იმას, რაც გევალება და რატომ საიდან ჩდება ეს ვალდებულება, რომ რაღაცნაირად უნდა იბრძოლო იმ მხარეს, ამ მხარესაც ხარ, იმიტომ რომ ფიცი დადე, ხო, არსებობს სამხედრო ფიცი. ანუ რაღაცნაირად შენი ერთგულება არის რაღაც საქმის, არის შენი არჩეული და შენ რომ ამას აირჩევ და სხვებსაც ეთყვი, რომ აი მე ასე ვთქვათ, აი ამ საქმის ერთგული ვიქნები და მე გადაუხვევ თან რაღაც შეფარულად და მოტყუებით, ну ეს ნამდვილად არის ღალატი, ასე ვთქვათ. ეს არის ის შემთხვევა, როდესაც სიტყვა ღალატი არის სრულიად გამართლებული. და ასე რომ რატომ როგორც დასვა ახლა საკითხი, ჩემი აზრით ძალიან სწორი დასმა ამ საკითხის. ანუ ერის ღალატი აზრიანი გამოთქმა, თუ შენ შეფიცე ერს ერთგულება. ამის შემდეგ ეს არის აზრიანი. და შეფიცე არა უბრალოდ ერს, როგორც რაღაც აბსტრაქტულ იდეას, არამედ რაღაც პროგრამას, ასე ვთქვათ, რაღაც ხედვას, რომ თქვათ, საქართველოს უნდა იყოს დამოუკიდებელი სახელმწიფო. თუნდაც ეს რაღაც კონკრეტული საქმეა. ხო, მე მაინც ჩდება, რა თქმა უნდა, ასთა სხვადასხვაობები როგორ მივახციოთ ამას, როგორ უნდა იყოს სტრატეგია და პოლიტიკური მიმართულება შემდეგ, მაგრამ რაღაც ეს პრინციპია, რომ ეს დამოუკიდებელი საქართველოს არის ღირებულება და ჩვენ რაღაცნაირად ვაცხადებთ, ფიცვდებთ, ну შეიძლება ფორმალურად არ დავდოთ, მაგრამ რაღაცნაირად ამ ჩვენს ერთგულებას გამოვხატავთ, აი ამ იმისა, რომ აი ამ იდეისთვის ვიბრძოლებ. აი იმ პერიოდში, როდესაც რომელიც დათომ გაიხსენა ახლა, ну მე მგონია, რომ ასეთი მკაფიო ხედვა მაინც და მაინც არ არსებობდა, ანუ გამოჩნდა ადამიანების რაღაც ჯგუფი, რომელიც თანდათან ფართოვდებოდა, რაღაც ილია ჭავჭავაძის საზოგადოებით დაიწყო და მე ის გაიყო და კიდევ ბევრი სხვადასხვა ორგანიზაცია შეიქმნა, რომლებიც ამ აცხადებდნენ, რომ ეს ასეა და ეს სწორია. და ეს აუცილებელია, ანუ ერთადერთი, ასე ვთქვათ, ღირებული მიზანი, რაც ყველას უნდა გვაერთიანებდეს, ეს არის დამოუკიდებელი საქართველო. და ნუ მეც, პირადად მეც, ასე ვთქვათ, ამ ჭკუაზე ვიყავი, თუ ამ მოსაზრებას ვიზიარებდი, მაგრამ ეს რომ თქვა, რომ ეს იდეა მთლიანად ფართო გაგებით საზოგადოებაში იყო გაბატონებული, ეს ამის თქმა არ შემიძლია, ეს თანდათან მოხდა, თუმცა ვერ ვიტყვი, ახლა დღესაც ვერ ვიტყვი, რომ ეს 100%-ით მოხდა, მაგრამ ნუ რაც ასევე მნიშვნელოვანია, ეს ამ სიტყვა ღალატის ხმარების კონტექსტში, ერთია რომ ნუ ეს მიზანი არის გაცხადებული და ამ მიზანს ეთანხმები, მაგრამ მეორეა რომ როგორ უნდა მიაღწიო ამას, რა გზით უნდა მიხვიდე აქამდე. ხო, ეს თავიდანვე იწვევდა ძალიან დიდ დაპირისპირებას, მით უმეტეს ეს რა გზით უნდა მიხვიდე, უფრო ებმეოდა ხოლმე ვისთან ერთად უნდა მიხვიდე და ვისი ლიდერობით უნდა მიხვიდე. ხო, ნუ არსებობდა ყველაზე ძლიერი ტალღა, ასე ვთქვათ, ნაკადიას, გამსახურდიას მომხრეების და რაღაც თუ აი არა უბრალოდ აცხადებ, რომ დამოუკიდებელი საქართველოს მინდა, მაგრამ აი იმ გზას არ მიყვები, რომლის სათავეშიც არის ვიად გამსახურდია, ესეც უკვე მოღალატეობას ნიშნავს. თუმცა ცხადია, ასევე ავტომატური არ იყო, რომ რახან ქართველი ხარ, უნდა გინდოდეს დამოუკიდებლობა და ბ უნდა გინდოდეს, ესე იგი უნდა აღიარებდე ამ დამოუკიდებლობისაკენ მოძრაობის ლიდერად ამ კონკრეტულ პიროვნებას. ხო, მაგრამ იმ ადამიანების თვალში, ვინც სხვანაირად ფიქრობდა, იმ ადამიანების თვალში ასე იყო, რომ რა თქმა უნდა, თუ ქართველი ხარ, დამოუკიდებლობა გინდა ავტომატურად და ბ თუ დამოუკიდებლობა გინდა, რა თქმა უნდა, ამ კონკრეტული პოლიტიკური პარტიის თუ ლიდერის მომხრე უნდა იყო, იმიტომ რომ თუ მისი მომხრე არ ახარ, ესე იგი მოწინააღმდეგე ხარ, ესე იგი რაღაც მის წინააღმდეგ იბრძვი რუსეთთან ერთად. ხო, რაღაც ეს ცნობიერება იყო და სწორედ ამ ცნობიერების ფარგლებში გახდა პოპულარული ეს სიტყვა მოღალატე, არ ვიცი. დათოს როგორ ახსოვს ეს? ხო, არა, მე მონაწილე იყო ამ. ზუსტად ასე მახსოვს გია და მეც ასე ვთქვათ
მაინც და მაინც არ მომწონდა ამ იარლიყის მიწებება, ასე ვთქვათ, ყოველ ადეკვატურ თუ ძირითადად არაადეკვატურ შემთხვევებში. ჩვენ შემოგვიერთდა გიორგი დაგვიანებით, მისი ასე ვთქვათ, იურიდიული რაკურსი, ხედვის კუთხე ასევე რელევანტურია ჩვენი განსახილველი საკითხისათვის. მე ისი თქმა მინდოდა, ახლა ჩვენ შეიძლება ბევრი ეპიზოდები გავიხსენოთ, როგორც ჩვენი ქვეყნის, ისე სხვა ქვეყნების ისტორიაში. იმისათვის რომ ეს თემა, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად გავშალოთ, მაგრამ მე ზოგადად ვიტყოდი მაშინ, რომ ვფიქრობ ძალიან სწორი იყო, როდესაც ქართული კანონმდებლობიდან, კერძოდ სისხლის სამართლის კოდექსიდან ასეთი ცნება სამშობლოს ღალატი ამოვარდა. სხვათა შორის ეს მაინც და მაინც არ მოწონს ძალოვანი სტრუქტურების ზოგიერთ წარმოადგენლებს, მაგრამ მიმაჩნია, რომ სრულიად არაადეკვატურია სისხლის სამართლის კოდექსში ამის, ასე ვთქვათ, ჩაწერა, იმიტომ რომ სად იწყება და სად მთავრდება ერთგულება და ღალატი. საჯარო სივრცეში ამის განსჯა არის ძალიან ძნელი, თუ კი საერთოდ შეუძლებელი არა, რაზეც კი ვაპარაკობთ. სამაგიეროდ არის კონკრეტული მუხლები, ვთქვათ, უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობა ან რაღაც სახელმწიფო საიდუმლოების გატანა, ხო, აი კონკრეტულ დანაშაულზე კონკრეტული სისხლის სამართლის მუხლი შეიძლება მიესადაგებოდეს ბევრად უფრო ადვილად. იმიტომ რომ თუ ჩვენ ვსაუბრობთ თავისუფალ საზოგადოებაზე, თავისუფლების იდეაზე აღმოცენებულ პოლიტიკურ სისტემებზე, სახელმწიფოებზე, ხო? მაშინ იქ მართლაც ძნელი წარმოსადგენია, რომ ვინმესი რაღაცა განსაკუთრებული ვალდებულება ჰქონდეს, თუ როგორც გიამართვა, კაც სპეციალურ, ასე ვთქვათ, საიდუმლოს გაუმჟღავნებლობაზე არა აქვს ხელი მოწერილი, სამსახურეობრივი ან ჯარში სამსახურის შედეგ, ასე ვთქვათ, პირობებზე არა აქვს ხელი მოწერილი, იცის სახით, ხო? დანარჩენი პოლიტიკური შეხედულებები, ვინ ასე ვთქვათ პრო რა, ასე ვთქვათ საგარეო პოლიტიკური არჩევანის მიმდევარია და ასე შემდეგ, ეს არის შეიძლება საზოგადოების ნაწილში იმსახურებდეს მორალურ გაკიცხვას, შეიძლება არ იმსახურებდეს, მაგრამ ყველა ასე ვთქვათ თავის პირად შეხედულებებს თვითონ იყალიბებს და ამ შეხედულებებში სრულიად თავისუფალია, სანამ არ დაარღვევს კონკრეტული სისხლის სამართლის კოდექსის მუხლებს. მე ესე მგონია. ამდენად ვერასოდეს ვერ ვაიძულებ ჩემ თავს თქვა, რომ თუ კი ვინმეს მიაჩნია, რომ საქართველოს სტრატეგიულ ალიანსში რუსეთთან უნდა იყოს და არა, ვთქვათ, ევროატლანტიკურ ალიანსთან, რაც ჩემთვის პოლიტიკურად მიუღებელია, ხო? რომ ესეთი ადამიანი მაინც და მაინც მოღალატე ჩავთვალო. ვის უღალატ ამას ჯერ ფიცი უნდა დაედო ან რაღაცა, ასე ვთქვათ, კონტრაქტი უნდა არსებულიყო მასთან, რომ მე ამაზე ვისაუბროთ. ერთი კითხვა შენთან, ხო? მაგ დროს ადამიანებს, რომელთაც არ წარმოგვიდგენია, რომ საქართველოს უნდა იყოს რუსეთთან ჩახუტებული პოლიტიკურად და მცდარი გონია ესა, მცდარი პრაგმატულად და ასე შემდეგ და მათ შორის მორალურადაც, თუ ღალატს არა, რა სიტყვას შემოგთავაზებდი ისეც, რომელიც ემოციურ შემადგენელსაც შეიცავს, ხო? ჩვენი რისხვის, წყენის, გმობის და ასეთ ემოციების გამომხატველს იმ ადამიანის მიმართ, ვინც მიგვაჩნია, რომ ღალატობს ჩვენ წარმოდგენაში არსებულ ეროვნულ ინტერესებს. ოღონდ სიტყვა ღალატს არ ხმარო. დათო, შეიძლება ეს სიტყვაც იყოს ნახმარი, მაგრამ გააჩნია მას რა დატვირთვას ანიჭებ და რის ღალატზე საუბრობ. ვთქვათ, ეროვნული ინტერესების ღალატის ტოლფასია, რაღაც ასე რომ თქვა, გასაგებია, რომ პოლიტიკურ და მორალურ შეფასებას აძლევ და არანაირად იურიდიულს. და არ გულისხმობ, რომ ამის გამო კაცი უნდა სისხლის სამართლის კოდექსით გასამართლდეს. ხო, დებატებში შეიძლება აი რაღაცნაირად ეს სიტყვაც აღმოჩნდეს თავისი, ასე ვთქვათ, ნაირფერი სემანტიკური დაფუძნებით. დათო, ხა რადგან შენ დანაშაულისკენ წაიყვანე უკვე, ხო, ანუ არსებობს რაღაც პოლიტიკური შეფასება, ვთქვათ, ხო, რაზეც შეიძლება ეს თავისუფლად იმსჯელო და მე უკვე არსებობს კიდე დანაშაული, რა, როგორც რაღაცა დიდ ჩაქუჩს იღებ და ვიღაცებს დაასდევრო ციხეში ჩასვლა. ესე იგი აქ შეიძლება ორი სხვადასხვა კრიტერიუმიც ჰქონდეს, ხო? იქ პირველ შემთხვევაში თავისუფალი მსჯელობა მოსულა, მეორე შემთხვევაში რაღაცეები უნდა ასაბუთო, ხო? დიდი ბოდიში რომ აი ცოტა
კავშირის გამო დამაგვიანდა შემოსვლა, მაგრამ ჩვენ დიდი ხანი ამაზე დავიწყეთ ლაპარაკი და სულ მაქვს ახლა საბოლოო ჯამში ამ კითხვამ ჩემმა ესე ფორმა მიიღო. ესე იგი ძველად ღალატი ადვილი იყო, სოდნოდა, ყავდა მეფე იძლევა დავალებებს, მეფეს არ უნდა დაფიცება, შენ თავისთავად ხარ იმ მოცემულობაში, რომ ვიღაც მეფე მიგიძღვის წინ და მისი ინტერესისგან გადახვევა ეს არის ღალატი. ეს არის გააჩნია გიორგი არ გააჩნია ძალიან მარტივია რა შეიძლება ეხლა რაღაცა კუთხე იყოს ანუ თქვათ იქ შეიძლება რაღაც ფეოდალმა გადაწყვიტოს რომ მან გადასახადი არ უნდა გადაიხადოს მეფის ესე იგი თავისი ახირების გამო არამედ რაღაც კონტრაქტი კონდეს ამ მეფესთან თქვა და თუ ამ ახირებაზე უარს ეთქვის ის ღალატი იქნება თუ არ იქნება ამაზე ილაპარაკოს თქვათ ვილაპარაკოთ ამაზე მაგრამ ძალიან ვიწრო წრე არის საკითხების ან მოქმედებების ამ შემთხვევაში ხო იმიტომ რომ ეს მეფე იგულისხმება რომ ის არის ესე იგი ამ შენი სამშობლოს რაღაცნაირად არის მესაკუთრეა თუ წინამძღოლია ღმერთისგან დანიშნულია და ამ წესრიგის შემქმნელი. აი რესპუბლიკაში ხო ესე იგი რესპუბლიკაში რა ხდება რომ ჩვენ დღეს რაშიც ვართ იმედია რა ვიცი ვართ თუ აღარ ვიცი ესე იგი კონკრეტულად დღეს მართლა აღარ ვიცი რა შორ არჩევნები არ გვიცნია ესე თქვა საყოველთაო საზოგადოებრივი აღიარება და არ ქონია და რა ვიცი აბა ხო და რესპუბლიკაში ესე იგი შენ გაქვს ეს კონფლიქტური ინტერესები მაგრამ შენი მეფე იდეაში არის კონსტიტუცია მე როგორც მესმის ეხლა იმიტომ რომ სხვანაირი ერთიანი შემკრები ასე საყოველთაო ნების რომელიც სადღაც მიგიძღვის შენ აღარ გაქვს შენ გაქვს პარტიები რომელსაც შეიძლება სრულად ერთმანეთისგან განსხვავებული პოზიცია ქონდეს საით უნდა გაგიძღვნენ ესე იგი ვიღაცა შეიძლება წავიდეს დასავლეთით ვიღაცა აღმოსავლეთით ვიღაცა წავიდეს რაღაცა ეკოლოგიის დასაცავად ვიღაცა წავიდეს ჯარის გასაძლიერებლად აი რა ვიცი და შენ გაქვს კონსტიტუცია რომელიც ესე მიგიძღვის სადღაც კონსენსუსი იგულისხმება რომ იქ არის შეიძლება თუ არა კონსტიტუციის ღალატი ეს ერთი ავიღოთ როგორც იდეა როგორც მოღალატეობის ასე ვთქვათ რაღაცა და მეორე კიდე მნიშვნელოვანი რამ ყურე ძველი დროიდანაც სხვათა შორის შენზე დაკისრებული ფუნქციის ცუდად შესრულებას ღალატად ითვლებოდა და კორუფცია შეიძლება თუ არა ავიღოთ კორუფცია როგორც ღალატი როგორც თანამედროვე ღალატი მე უნდა გითხრათ რომ როგორც ფორმალური მასპინძელი ამ შეხვედრის დაახლოებით 9 წუთი დაგვრჩა მხოლოდ სრულ ამოწურვა და ჩვენი დროის პატოლოგია და მე ვიტყვი და მე ვთქვათ გიას მივცეთ სიტყვა იმიტომ რომ მე არ ვეთანხმები გიორგის რაში იმიტომ რომ იქ სადაც აი თავისუფლების იდეაზე დაფუძნდა თანამედროვე სახელმწიფოებრიობა ხო იქ მეფეების არსებობის დროსაც გარკვეული ხანი მე მეფეები უზურპაციას ახდენდნენ ამ უფლების მაგრამ ფეოდალთან ურთიერთობა მეფის ორმხრივი კონტრაქტის საფუძველზე იყო და ომში მიტოვებაც კი შეეძლო ფეოდალს მეფისა გარკვეული დღეები რო გავიდოდა თუ მეფეს დაჭირდებოდა კიდევ რო დარჩი ჩემთან თუ შეიძლება მაშინ ფული უნდა გადაეხადა თქვათ ჩვენს ჩრდილოეთით სანამ იქაც ასე თქვათ სრულიად აბსოლუტისტურ ავტორიტარული რეჟიმი დამყარდებოდა. იქ საერთოდ იქაური ფეოდალები, აი სლავების დროს თავისუფალნი იყვნენ, რომ ხან ერთი თავადის ქვეშ ემსახურათ და ხან მერე წასულიყვნენ და სრულიად სხვა თუნდაც ამ თავადთან ომში მყოფის მხარეს დამდგარიყვნენ. მაშინ რატო ბოდიში მაშინ შენ ამ ღალატის იდეაში ჩვენ ჩამოდი, იმიტომ რომ იმ თავადის ასე ვთქვათ, ქვეშევრდომისთვის მაინც ხო ღალატის ჩარჩო კონკრეტული იყო რა, თავის თავად ხო და გეუბნები რომ ანუ რაღაცა ასე ვთქვათ, აბსოლუტური უფლებები მეფეებს არ ჰქონდათ გარკვეული ხანი და როგორც კი მათ ეს აბსოლუტური უფლება მოიპოვეს, მერე რევოლუციები მოყვა ამას. ეს ერთი და მეორე მე მაინც გონი აი რაც შენ იკითხე გიორგი რომ აბა რისი ერთგულება და რისი ღალატი შეიძლება დღეს იყოს ვთქვათ დაფიქსირებული, რაზე ვისაუბროთ. ნუ იცით რა, მე ისე ვიმეორებ სისხლის სამართლის კოდექსის დარღვევის, იმიტომ რომ კონსტიტუციაში ჩვენ გვიწერია ევროატლანტიკური კურსიც, მაგრამ ამავე დროს კონკორდატიც ეკლესიასთან. ესე იგი, შენ თუ ნეიტრალიტეტის მომხრე ხარ, ან საერთოდაც რუსეთთან ალიანსის, თავისთავად კონსტიტუციას ღალატობ, შენ თუ კონკორდატის მომხრე არა ხარ, კონსტიტუციას ღალატობ. ანუ აქაც შევდივართ ისეთ პოლიტიკის სამართლებრივ პოლიტიკურ ჯუნგლებში, საიდანაც
თავისუფლების პრინციპზე დაფუძნებული გამოსავალი არ იქნება. ამიტომ სისხლის სამართლის კოდექსი და ჩაიდინე კონკრეტული დანაშაული, გაეცი საიდუმლო შეხვედი, ასე ვთქვათ, ფასიან თუ უფასო თანამშრომლობაში უცხოს ქვეყნის სპეცსამსახურებთან, გასაგებია, რომ შენ უნდა დაისაჯო კონკრეტული მუხლით. დანარჩენი ეს არის სულ სუბიექტური შეფასებები. ბატონო გია და მე დავასრულე. მეც ვიტყვი ბოლოს ხო არა, დათო მე მგონი პრაქტიკულად დათო დარჩიაშვილს გულისხმობ სიტყვა ღალატი გააუქმა შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ თუ არის მხოლოდ სისხლის სამართლის დარღვევა, მაშინ სიტყვა ღალატი აღარ გვჭირდება. ცნება აღარ გვჭირდება. მე მგონია მაინც რომ ღალატს გასაგებია რომ კი ბატონო ამოვიღეთ ეს სიტყვა ვთქვათ იურიდიული ხმარებიდან, მაგრამ მით უმეტეს მაშინ რაღაც მორალური დატვირთვა მაინც რჩება. და აქ გასაგებია რომ სხვადასხვა შემთხვევები ისტორიული ამ ფეოდალური ურთიერთობების შეიძლება სხვა იყოს და მე დათოსთან განსხვავებით არ ვარ ისტორიკოსი, მაგრამ ზოგადად მაინც პრინციპში ზოგადი სულისკვეთებით გიორგის ვეთანხმები, რომ ფეოდალური წესრიგი ეს იერარქია ემყარება რაღაც პიროვნული ერთგულების ფიცს, ასე ვთქვათ, რომ ფეოდალი რაღაცნაირად ერთგული უნდა იყოს მეფის, ვიღაცა კიდე მისი ქვეშევრდომი ამ ფეოდალის და ასე შემდეგ. რაღაცის ფარგლებში გასცეთ, მაგრამ რაღაც აი ამ პიროვნულ ერთგულებაზეა, პიროვნულ ერთგულებათა იერარქიაზეა აგებული ეს სისტემა და შესაბამისად ამ სისტემაში ღალატის ცნებას საკმაოდ ბუნებრივად აქვს დიდი წონა, იმიტომ რომ შეიძლება ერთგულება შეფიცო რაღაც შენს ფეოდალს ან შენს მეფეს და რომ მაგალითად გაყვები ომში და მე აღარ გაყვე ომში. ან გაყვე და მე რაღაც გადახვიდე მეორე მხარეს და ამიტომ ამ კონტექსტში ღალატის ცნება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა იურიდიული და მორალური ამ შემთხვევაში ძალიან ახლოსაა ერთმანეთთან და რესპუბლიკებში ხო რაღაც შეიძლება კონსტიტუციის რაღაც მუხლი არ მოგწონდეს და არ ეთანხმებოდა კონსტიტუციის რაღაც მუხლს, მაგრამ მართლაც კონსტიტუციამ ჩაანაცვლა ხო ეს ასე ვთქვათ პირადი ერთგულებების სისტემა და ალბათ მე მაინც დავეთანხმებოდი რომ კონსტიტუციის ღალატია ღალატი, თუნდაც არ ეწეროს ეს სიტყვა ღალატი არც ერთ იურიდიულ დოკუმენტში, რაც არ გამორიცხავს იმას, რომ არ ეთანხმები კონსტიტუციის რაღაც მუხლს, მაგრამ რაღაცნაირად აი მთლიანად კონსტიტუციას, ერთგულებას უცხადებ იმის გამიუხედავად, რომ რაღაცა გინდა რომ იქ შეიცვალოს. ანუ შეთანხმებას იმაზე, რომ ჩვენ ვართ კონსტიტუციით გაერთიანებული რაღაც პოლიტიკური ერთობა, თვითონ აი ამ პრინციპს არ ეწინააღმდეგება, ამ პრინციპს არ ეთანხმება. არა, მოქალაქე რო ხარ, ეს ნიშნავს, რომ კონსტიტუციის ერთგულებას ინარჩუნებ, თუმცა ინარჩუნებ ამავე დროს ამ კონსტიტუციის კრიტიკის ან შეცვლის, რაღაც კონკრეტული მუხლის შეცვლის სურვილის, რა თქმა უნდა, უფლებას. ეს ერთმანეთს არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვხედავ ამ პრობლემას, ღალატის ადგილს. ანუ ღალატს მაინც მორალურად რაღაც დატვირთვა რჩება ამ ცნებას მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება კანონმდებლობაში ის აღარ იყოს გამოყენებული და შეიძლება დავეთანხმოთ დათოს, რომ კარგიცაა, რომ ასე ვთქვათ, ასეთი ზოგადი და ბუნდოვანი ცნება კონკრეტულ სისხლის სამართლის კანონმდებლობაში არ აქვს. ჩვენ აღარ აგვაქვს გიორგი დრო, ჩვენ ვიტოვებთ ხოლმე დროს გადაცემის შემდეგ ესე არაფორმალური გამოთხოვებისთვის, მაგრამ ეხლა ფორმალური გამოთხოვების დრო არის, იმიტომ რომ ძალიან ცოტა რჩება. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა დამთავრდა. ამით ჩვენ ღალატზე ვლაპარაკობდით, შევახსენოთ ჩვენს მსმენელებსაც და მაყურებლებსაც. გიანოდია იყო ჩვენი სტუმარი.